ვაგრძელებ ჩვენ შოუს და მივესალმოთ ჩვენი სტუმარია, ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი, სალომე სამადაშვილი. მოგესალმებით. მოგესალმები, ნიკა. როგორ ახართ? როგორ ვიქნები, ასე იგი, დიდაუზაუში ვიყოდი. მივყვეთ ახლა, რაღაც კითხვები გვაქვს და გვაინტერესებს და გავარკვიოთ ერთად, როგორ ახართ და როგორ ავართ საერთოდ. როგორ ვართ? პირველ რიგში, ალბათ მოსალოცი ამბავია ის, რომ რაღაც ამ ევროპელი ფასილიტატორების დახმარებით ამ დოკუმენტს ბოლოს და ბოლოს მოეწერა ხელი. აი, უბრალოდ რა მაინტერესებს, მაგრამ ანუ ამით და ქვეყნის კეთილდღეობა, რაღაც ევროპისკენ წინსვლა, აღშენებლობა ქართველი ხალხის კარგად, ეს ამ პუნქტები ითვალისწინებთ, ეს პუნქტები, ამას თუ ასე წვრილმანები არ ყოფილა ამას ჩადებული. ხო, იცი რა, ახლა მე ესე შევაფასებდი, რომ ნაბიჯი წინ გადავდგით, მაგრამ თავარია ისე არ მოგვივიდეს კახა ბენდუქიძემ, რო თქვა 2012 წელს, რომ არჩევნებით შეიცვალა ხელისუფლება, ნაბიჯი გადადგა ქვეყანამ წინა და კი გადადგა ნაბიჯი წინ, მაგრამ აი რაში ჩადგა. თავარია, რომ ეხლა ეს შეთანხმება ესე არ გამოვიდეს და ნაბიჯი მარტო წინ კი არ გადავდგით, სწორ ადგილას დავდგით ფეხი. ამაში დავწერეთ. ნამდვილად თან ჩვენ ისეთი ერი ვართ, რომ გჭირდება ეს სიარული სწორი. ყოველთვის კარგ ადგილას არ დგავთ ფეხი. ხო, სამწუხაროდ ასეა. ახლა მაინტერესებს გულწრფელად რომ იმპასუხოთ, რატო მოაწერეთ ამ ხელშეკრულებას ხელი? თუ დოკუმენტს, ასე რომ ვთქვა, თუ მემორანდუმს, თუ რაც ქვია, მართლა წერია ქვეყნისთვის რამე სასიკეთო შეგნით, თუ უკვე გერიდებოდათ, იმდენჯერ ჩამოვიდა ეს ხალხი და ქვეგენაცვალზე და ამის გამო მოაწერეთ ხელი? თუ ფათა შორის გუშინი ინგა გრიგოლიამ კითხა გიგაბოკერიას, რომ აი სალომემ რატომ მოაწერაო ხელი? 8 წელიწადი იყო ელჩი ევროკავშირშიო. Ну то арицисор, карги ра арио, ჩვენი ქვეყნისთვის, აი თქვენ არ მოაწერეთო, იმან მოაწერაო, დრო ვინ არიო მართალია და გიგა მოთხრა, ეგო იმდახანს იყო ელჩი ევროკავშირში, რომ იმათ მხარეს გადავიდაო. იმიტომ მოაწერა ხალი, რომ იმათ მხარეს არის გადასულიო და მაგაზე გამახსენდა, რომ რამდენიმე წლის წინ ჩემძვასთან ერთად ვიყავით მის მეგობრებთან თაში და იქ ქალების უფლებებზე გვქონდა კამათი იქაურ მის მეგობრებთან და მისმინეს და მერე მითხრეს, რომ შენ ქართველებში აღარეს წერი ხარო. არ მოეწონეთ ჩემი ფემინისტური შეხედულებები ქალებზე და გიგასაც ეგრე მოვიდა, იმდახანს იყო ევროკავშირში ელჩიო, რომ მე მგონიო იმათ მხარეს გადავიდა, ესე გამოუვიდა მისი ნათქვამიდან. ევროპიდან ახალი ჩემოსდო თაში ცოტა ძველი ახლა მის არა. ახარა მოფიმხარ. ხო. ხელი მოაწერ, ნუ მთელი ქვეყანა თვალყურს ადევნებ და გაფასისებით ამ ყველაფერს და მეც მათ შორის და ნახე რომ მოაწერეთ ხელი. უბრალოდ მოქმედებით მივხვდი თუ არა თარჯიმანს ახლა მაინც და მაინც რომ გითხრათ რომ ნიკა, იცი რა, მე სხვათა შორის სტუდენტობის დროს რო ვსწავლობდი ვაშინგტონში, მე ვარ პირველი სახელმწიფო დეპარტამენტის პირველი ოფიციალური სერტიფიცირებული თარჯიმანი ქართულ ინგლისურ თარგმანში. და მინდა გითხრა, რომ ძალიან რთული სამუშაოა თარჯიმნობა და აი ეს გოგო, ესე იგი მიშელი ხო დავტანჯეთ, დანიელსონი ხო დავტანჯეთ, ამერიკის ელჩი ხო დავტანჯეთ და ევროკავშირის ელჩი და თარჯიმანი ყველაზე უფრო დავტანჯეთ და ამიტომ მოდით ამ გოგოს მადლობა უთხრათ. კი ბატონო, ნამდვილად. ნამდვილად. ეს დოკუმენტი და ზოგადად ეს და მოდი დავარქვათ ასე რომ გადავდგით ნაბიჯი რაღაც წინ და ალბათ დიდწილად ალბათ კი არა ასე ნამდვილად რომ არის შარლ მიშელის დამსახურება. ასე გამოვიდა ხო ჩემ და რა მაინტერესებს ეს მიშელი სანდო კაცია?
მე ესე იგი მიშელს ხო ვიცნობდი და მამამისაც ვიცნობდი და კარგი სანდო კარგი ბელგიელი ოჯახის შვილია და უნდა ვენდოთ უნდა ვენდოთ კი და კარგი ოჯახის შვილია და კარგი ოჯახი კარგი ბელგიური ოჯახის შვილია და უნდა ვუთხრათ რომ მე დავპირდი რომ თუ ყველაფერი კარგად დამთავრდება მისი პატარა ბიუსტი და იდგება მიშელის ბიუსტი საქართველოს პარლამენტში აუცილებლად და იმედიად საქართველოს პოლიტიკას აღარ დაჭირდება და ეს იქნება პირველი და უკანასკნელი ბიუსტი რომელიც ჩაერევა საქართველოს პოლიტიკოსების ხელთ შემიგება და შენ ოფიციალურ აღშამზე იქ ერთმა მონაწილემ უთხრა რომ აი შემდეგ ჯერზეო მიშელს უთხრა შემდეგ ჯერზეო ჩარო ჩამოხვალო იმედიაო რომ უკვე ევროკავშირში გაწევრიანების ხელშეკრულებას მოვაწერთ ხელსა და მე მგონი იმ კაც ცოტა შეეშინდა იმიტომ რომ იფიქრა რომ საიქიო შეპატიშებოდა უკვე დიდი ხანი მაგდა ხანსაც ახლა იმედია არ მოგვიწევს და მაგრამ ეს კაცი გაოცებული იყო იმიტომ რომ ამხელა კარიერა მაქვსო და ორჯერ რო ჩავსულიყავი ერთი და იგივე ქვეყანაში 6 კვირის მანძილზე ესეთი რამე არ მახსოვსო რომ მომختارიყოსო და მოკლედ აწრიალებული ყავს მთელი ევროპა მე რომ მიდიოდა ბოდიში მოუხადე მე ვთქარი შეგაწუხეთ ძალიან თქო და ბოდიში გიხდით თქო აი სამაგეროთ ერთი ისე ხო აი ამ საკითხის პირველები ვართ არცა და არა ვარ ნამყობი 6 კვირაში ორჯერო ხა ნუ რაღაცაში ხომ დავიღოთ პირველი ბატონო არა ისე უცებ შემოფრინდა და იმდენად გახარებული იყო ახლა ბატონი მიშელი ისე სტრაფად ჩამოვიდა რომ შევხედე რო ჩამოფრინდა ყურზია კაფე ქონდა ეთქობა სტრაფად გაიპარსა წერი და თეთრი კაფე ეცო ერთი ფოტო მინდა გაჩვენოთ რა ბატონი შარლ მიშელის ნუ იცნობდა შე ბატონი შარლ მიშელი ეს და ახლა ვნახოთ 6 თვის წინ როგორ გამოიყურებოდა ბატონი შარლ მიშელი აი რა დღეში ჩავაგდეთ ქართველ ხო მარა შეგვიძლია რომ როგორც საჩუქარი თმის გადანერგვა ვაჩუქარ ქართველი ერისგან მადლიერი ქართველი ერისგან ვაი, საწოდავი ჩვენი ბიუჯეტი. ახლა ის დაგვებატაგინია ერთ ცოტა ხარჯი, რა უშავს. ესე იგი, ამ დოკუმენტს მოაწერეს ხელი სხვადასხვა ოპოზიციურმა ლიდერებმა და პარტიის წევრებმა, ასე რომ ვთქვა და გირჩი იყო ერთ-ერთი მათ შორის. ორი გირჩი. ხო, ორი გირჩი იყო. მათ შორის ორი გირჩი იყო. მათ შორის ორი გირჩი იყო და ვამბობ, ჩაულებრივი გირჩი რომელიც არის. არა ჩაულებრივი გირჩი არ ვამბობ, ჩაულებრივი გირჩი და ამ გირჩელებმა თქვეს რომ გირჩი სამეფო უნდა გადავიტანოთ პარლამენტში. და მე ვფიქრობ, რომ თქვენ ხართ ის ერთადერთი ადამიანი, რომელიც არ გაგიჭირდებათ ამ გირჩის სამეფოსთან ურთიერთობა, იმდენი ხანს იყავით ევრო ბელგიის გაერთიანებული სამეფოში და არაერთ სამეფოში. ველჩი. ნუ ამათთან მე მგონი თქვენ გეკნებათ ყველაზე კარგი ურთიერთობა. ნუ ახლა თუ მაუნდათ საჰერცოგოთ რო გადააკეთონ თავის სამეფო, ამაში ჩემიძლია დავეხმარო ლუქსემბურგის დიდ საჰერცოგეშიც ვიყავი ელჩი ასე. არა, საჰერცოგო. გაჩნია პარლამენტში თუ გადაიფიქრებენ სამეფოს და საჰერცოგოს მომდომებენ. შემიძლია კონსულტაცია გაუწიო. ხო, მაგრამ არა, ჩვენ საჰერცოგო და საგრაფო და პირდაპირ სამეფო. პირდაპირ. ნუ ამ თქვენს გადადგმულ ნაბიჯს ასე რომ ვთქვა ძალიან კრიტიკაც მოყვა, ესეც უნდა ვაღიაროთ. თავიდან როუსმენდი ეს სალომე თავიდან ზურაბიშვილზე მეგონა თუ იყო საუბარი და მე ყოფილი თქვენზე გავიგე. ქალბატონ პრეზიდენტზე მინდა გკითხოთ. იყავით სტუმრად და მის რეზიდენციაში მოხდა ეს ხელშეკრულების ხელმოწერა და როგორი დიასახლისია ქალბატონი სალომე? ისე კი შევხედე აქ ცოტა ფქვილი ეცხეთყობა ხაჭაპურები არა ესე მაგვესალვა რომ იყო ბოდიში ცომში მაქვს ხელები და არა ნუ ახლა მე ვფიქრობ რომ ჩვენ გაგვაკრიტიკეს იმაზეც რომ რატო ვიყავით მაგრამ სამუშაო აღშემი იყო ევროპული საბჭოს პრეზიდენტის და არ მისვლა ასე რომ ვთქვათ უხერხული ამბავი იყო და ისე მე მგონია რომ ნაციონალური მოძრაობის წევრები შეიძლება ოფიციალური განცხადებით შევიდნენ ნაციონალურ მოძრაობაში რომ
სალომე, ვისაც ერქმევა, არავინ, ესე იგი, მიმართავენ მიშა სააკაშვილს, რომ სალომე, ვისაც ერქმევა, იმასთან არ დაიჭირო საქმე. თავის დროზე ხო მიშამ დანიშნა სალომე ზურაბიშვილი საგარეო საქმეთა. სალომესთან საქმე. ჩემზე განაწყენებული ვიც არის ახლა. მე ვფიქრობ, რომ უსაფუძვლოდ არის განაწყენებული, მაგრამ მე მგონი უკვე სახელი სალომე აღარ მოწონთ მაინც და მაინც ზოგადად. ეს ახლა ისეთ საკითხები გავიარეთ, ნუ შეიძლება ითქვას, რომ მნიშვნელოვანი იყო ასე თუ ისე, მაგრამ ახლა მინდა დაგისვათ კითხვა, რომელიც არამარტო მე, არამედ მთელ ერს აინტერესებს და ეს არის უმნიშვნელოვანესი კითხვა ალბათ დღეს ქართულ სოციალურ თუ პოლიტიკურ თუ მთლიანად ქვეყნის ირგვლივ და თუ ხართ მზადრო დაგისვათ ეს კითხვა. რასაც მე გაუძელი გასული რამდენიმე დღის მანძილზე, მე მგონი მაგასაც გაუძლებ, ასე რომ ხო და რა მინდა რო გკითხოთ? ნუ ღაიდელი სად არის სადა იკარგა? რო აღარ ჩა საერთოდ. როგორ შეიძლება კაცო? ასე იცი შეაყვარებს კაცოს და აკრავს. სავა აღარ ჩა. აი, იცი რა არის? დიდი ხანია აღარ მინახავს, მიუხედავად იმისა, რომ მე რო ვიყავი ელჩი ბრიუსელში, ჩემი ელჩობის პერიოდში შეიძლება ხუთი ახალი პრემიერ-მინისტრის პირველი ვიზიტი გავაკეთე ბრიუსელში. ყველას დროზე ყავთ. ხო და ნოღაიდელი რომ ერთ-ერთი იყო კი მახსოვს, დანარჩენი პრემიერ-მინისტრების სახელებ და გვარები გახსოვს, ვინც ყავდა. არა, ალბათ არც ვერ მახსოვს. ხო. ხო, რა ვიცი, რაღაცა ესე უცნაური იკარგებიან ხოლმე ჩვენი პრემიერ-მინისტრები. იყო პრემიერ-მინისტრი და მერე დაიკარგა. გავიდა პრემიერ-მინისტრის კაბინეტიდან და აღარ დაბრუნდა. ესე იგი, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ის, რომ ეს ამ დოკუმენტზე ხელმოწერა იმედი მაქვს, რომ სასიკეთოდ წაადგება ჩვენ ქვეყანას. კარგია, რომ პარლამენტი ივსება ნელ-ნელა, მაგრამ ქვეყანა რო იცლება ნელ-ნელა, ამას რა ეშველება? ეს საკითხი იქნება. რა ვიცი, ბოლოს ყველა ვინც დავრჩით პარლამენტში შევალთ და მაგით დამთავრდა. ვინც დავრჩებით ქვეყანაში, ყველა პარლამენტში დავეტევით, მე მგონი. აი, სად მომიწია. მე მგონი, ვინც დავრჩებით ქვეყანაში, შევიკრიბებით ფოტოს გადასაღებად პარლამენტის ფოიეში. ერთი დიდი ფოტო საბახსოვრო. მოკლედ, რა ვიცი, მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ქალბატონო სალომე, რომ გამონახეთ დრო და გვესტუმრეთ და მინდა იმედი გამოვთქვა, როგორც ოპტიმისტურად ვისაუბრეთ წეგანის, რომ ეს გადადგმული ნაბიჯი იქნება და სავსე პარლამენტი რო შეივსება ხან ნელ-ნელა პარლამენტი, ნიშნავდეს იქნებ იმას, რომ ეს შეივსება ჩვენი ქვეყანაც, ქვეყნის ბიუჯეტის, ხალხის ჯიბეც, მაცივარიც ხალხის შეივსება ყველანაირად და რა ვიცი, ამის იმედით ვიქნები, რომ ასე მოხდება ეს ყველაფერი და თქვენი ყოფნაც და თქვენი კოლეგების, რომლებიც ახლა შედიხართ უკვე პარლამენტში, სასიკეთო იქნება ჩვენი ქვეყნისთვის ყველანაირად. მოკლედ, ეხლა ჯერჯერობით ჩვენ პარლამენტში ხო არ შევსულვართ, ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ შევალთ პარლამენტში თუ ნიკამელია და გიორგი რურუა გამოვლენ საპატიმროდან. ამას ველოდებით, ხო და ჩვენთვის დღეს მთავარი არის, რომ ჩვენი მეგობრები გამოვიდნენ საპატიმროდან. კი ბატონო, ამაში აუცილებლად გეთანხმებით. გეთანხმებით, მაგრამ იმათიც მესმის. ქვეყანა ზოგადად ისეთი ვარ, რომ იქნები გჯობია. მე არ ვარ ნავყობი ახლა იქ, მაგრამ ამბობენ, რომ კარგია. იცი რა არის? არ ვიცი, ახლა ისეთი მდგომარეობა გვაქვს, რომ მოკლედ ახლა ვითარება არის ესეთი, რომ ან ჩვენ ეს შეთანხმება გამოგვადგება და საქართველოს პარლამენტი შეივსება, ან კიდე ციხე შეივსება და ნახოთ რა მოხდება, იმიტომ რომ ან ერთ გზას უნდა დავადგეთ, ან მეორეს და ციხე აღმოჩნდება შევსებული ქართველი პოლიტიკოსები თუ პარლამენტი გამოჩნდება უახლოეს მომავალში. იმედ ვიტოვებ, რომ ციხე არ იქნება ეს ადგილი, რომელიც შეიძლება ქართველი პოლიტიკოსები. კი ბატონო. ჩვენ გვინდა, რომ ციხე გავათავისუფლოთ და პარლამენტი შევავსოთ, მაგრამ გააჩნია, ეხა თუ ხელისუფლება ამ შეთანხმების პირობებს დაარღვევს, მაშინ მე ვფიქრობ, რომ პირიქით შეიძლება აღმოჩნდეს ეგ ამბავი. მაგას ფიქრიც არ მინდა. მე შარლ მიშელთან დაბრეკი მე არა ვარ, რომ ჩამოდი მოგვეხმარე რაღაცა. არა გენაცვალ. ისე შარლ მიშელს ისე გამოვიდა ერთხელ ჩემი ძმისშვილები პატარები რო იყვნენ.
ტელევიზორში დამინახეს და მეც ხო ვიჯექი ოთახში და მითხრეს რომ შენ ხო აქ ხარ და ტელევიზორში როგორ ხარ და მიშელს ეგრე გამოვიდა იმიტომ რომ პრეზიდენტის სასახლეში ჩაგვერთო და მე რე აქ იყო. ასე მეგონა რომ აქ იცი და მცხეთაში სადღაც. მე მგონი სადღაც აქედან ერთვებოდა. მე მგონი უკვე აქ იყო და ვითომ აქ არისო და ჩაგვერთო და მე რე დამჭამეც კიდევ. მე მგონი ეგრე იყო. ელოდებოდა ჯერ ბოლომდე ხელმოწერები იქნებოდა თუ არ იქნებოდა და რო მოაწერეს ხალი მე რე თქვა რომ ჭიტა აქ ჩიტა. კი ბატონო, რა ვიცი, მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. წარმატებები მინდა გისურვოთ პირად ცხოვრებაში, კარიერაშიც და მოკლედ ყოველთვის გელოდებით სტუმრად. მადლობა. ჩვენი სტუმარი სალომე სამადაშვილი, ქალბატონებო და ბატონებო.